დელეგატებო, ჩვენ თანამებრძოლებო, ძალიან დიდი მადლობა ყველას. მე მინდა დღეს უკვე მეხუთე პრაიმერია, მეხუთე დებატია და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხატო ჩემს მეგობრებს, ვისთან ერთადაც უკვე მეხუთე ჯერ ვართ ერთი და იგივე სცენაზე და ვფიქრობ, ყველა კითხვის ნიშანი შეიძლება თუ არ შეიძლება შემდგარიყო დებატი, ხო არ იქნებოდა ეს პრაიმერი ხელოვნური, როგორ მოახერხებდით ერთმანეთთან პაექრობაში განსხვავებული პოზიციების დაფიქსირებას. ფიქრობ, რომ ამ ხუთი ტურის შემდეგ ყველა ეს კითხვის ნიშანი მოიხსნა და თითოეული ადამიანი, ვინც უსმენს ამ პრაიმერს და დებატებს, დარწმუნდება, რამდენად განსხვავებული ხედვა აქვს კანდიდატებს და რამდენად განსხვავებული მიდგომები ფიქსირდება. ამიტომ დღეს უკვე ნამდვილად დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ ეს პრაიმერი შედგა, ეს არის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი არა მხოლოდ პარტიისთვის, არამედ მთლიანი საზოგადოებისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს ვაბარებთ ანგარიშს. და ის, რაც დღეს აქ ხდება, არ არის მხოლოდ თქვენთვის ანგარიშის ჩაბარება, არ არის მხოლოდ თქვენი დებატი და თქვენთვის დებატი, ეს არის ჩვენი მხრიდან ანგარიშის ჩაბარება ჩვენი ხალხისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის, როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს და რას ვაპირებთ მომავალში. ამიტომ მადლობას უხდი ჩემს მეგობრებს და კონკურენტებსაც, მადლობას გიხდით თითოეულ თქვენთაგანსაც და იმედი მაქვს, რომ ერთად ვიქნებით წარმატებული და ჩვენი წარმატება იქნება წარმატებული ქვეყანა, ქვეყანა სადაც იქნება გამთლიანებული საზოგადოება, ქვეყანა, რომელიც გააგრძელებს ეკონომიკურ განვითარებას და ქვეყანა, რომელიც თავის ადგილს საბოლოოდ იპოვის ევროპაში.